Albat ყველა შემჩნევდით რომ საქართველოში გასულ წელთან შედარებით ტურისტების რაოდენობა საკმაოდ ბევრია უცხოელების სიმრავლით კი აჭარა გამოირჩევა. Მიუხედავად იმისა რომ პანდემიასთან პრევენციისთვის რეგულაციებია დაწესებული შემთხვევების რაოდენობა დღითი დღემ ზარდია. Მოქალაქეების ნაწილი არსებულ ეპიდვითარებას ვიზიტორების შემოდინებას უკავშირებენ ტურიზმის სფეროში დასაქმებულები კი ამბობენ რომ შეზღუდვებს სწორედ ადგილობრივები არ ემორჩილებიან. თეო ფუტკარაძე გაგვაცნობს უფრო ვრცლად როგორია პანდემიური ტურიზმი. Gasul წელთან შედარებით საქართველოში ტურისტების რაოდენობა გაორმაგდა. Ამის მიზეზი რამდენიმეა შემსუბუქებული რეგულაციების საზღვრების გახსნა. Ბრენდირებული სასტუმროების 90% შევსებულია. Ეს იმის ფონზე რომ ევროკავშირმა საქართველო მოგზაურობისთვის უსაფრთხო ქვეყნების სიაში მაინც არ შეიყვანა. Როგორია პანდემიური ტურიზმი საქართველოში ვნახოთ სიუჟეტი. საქართველო ძალიან მიყვარს, აქ ძალიან კარგია. Yes, this is not my first time. This is my fifth time. აქ უკვე მეხუთედ მოგზაურობ პანდემიის დროს მეორედ. ვიცი რომ დაძაბული ეპიდემიოლოგიური მდგომარეობაა, თუმცა ჩვენ ტურისტები ვიცავთ რეგულაციებს და ვცდილობთ საფრთხეში არ ჩავაგდოთ ხალხი და საკუთარი თავი. მიყვარს ქართველები და მათი ტრადიციები. Love you Georgia. დიდხნიანი პაუზის შემდეგ საქართველოში უცხოელი ტურისტების სიმრავლე შეინიშნება. ისინი სხვადასხვა ქვეყნიდან PCR ტესტების მეშვეობით შემოდიან. თუკი ორი თვის წინ ინფიცირების შემთხვევათა რაოდენობა დღის განმავლობაში ქვეყნის მასშტაბით 100-ს არ სცდებოდა, ახლა დღიურად საშუალოდ 2000-ს აღემატება. Მიუხედავად პანდემიური რთული მდგომარეობისა, ვიზიტორების ნაკადი დღითი დღე იზრდება. საქართველოში პირველად ვარ, პანდემიისას პირველად მოგზაურობ, თავს უსაფრთხოდ გრძნობ. აქაურობა ლამაზია. Ვიზიტორების სიმრავლე განსაკუთრებით აჭარაში იგრძნობა, თუ აქამდე სასტუმროების ერთადერთი შემოსავლის წყარო. Საკარანტინე სივრცედ გადაწყობა იყო, ახლა განთავსების ობიექტები და რესტორნები თითქმის მთელი დატვირთვით დამსვენებლებისთვის მუშაობენ. აქ ამბობენ, რომ მოიმატა შიდა ტურიზმმაც. მათი თქმით, აღნიშნული მონაცემები ეკონომიკის ამოძრავებისკენ წინ გადადგმული ნაბიჯია, თუმცა ფაქტია, რომ ტურისტების შემოდინება ეპიდვითარებაზე ნეგატიურად მოქმედებს. Ძალიან ბევრი ტურისტი ყავს ყაზახეთიდან, არაბეთის ქვეყნებიდან, ბევრი ტურისტი ასევე უკრაინიდან, რუსეთიდანაც მოდიან. Და 25%-მდე არის ადგილობრივი ტურისტი, რაც არის მაღალი მაჩვენებელი წინა წლებთან შედარებით. ტურისტებთან პირდაპირ შემხებლობაში არიან გიდები. Ისინი ვიზიტორების შემოდინებას გასულ წელს არც კი ადარებენ. Ამბობენ, რომ უცხოელების შემოსვლა ინფიცირების რისკებთან არის დაკავშირებული. Იხსენებენ ისეთ შემთხვევებსაც, როცა დამსვენებლები კოვიდ საწინააღმდეგო აცრის დამადასტურებელ ყალბსაბუთებს იყენებენ. ამავდროულად აღნიშნავენ იმასაც, რომ აუცილებელია ტურიზმის ხელშეწყობა, რადგან ქვეყნის ეკონომიკის ამამოძრავებელი მთავარი რგოლი სწორედ ესაა. მხოლოდ ტურისტებს ვერ დაუბრალებ, ზოგადად გავიხსენით და ავიშვით, მაგალითად მე რამდენჯერმე მომიწია ტრანსპორტის მგზავრობა და ტრანსპორტში ჩემს გარდა ხშირ შემთხვევაში არავის არ უკეთია პირბადე, ან მე და ერთ ან ორ ადამიანს, ზოგჯერ მძღოლსაც კი არ აქვს პირბადე. ერთის მხრივ ადგილობრივებმა დავამძიმეთ სიტუაცია, მეორის მხრივ ალბათ ამ გაყალბებულმა ცნობებმა, რომლებზეც ტელევიზიაშიც ითქვა. Კიდები ასევე მიუთითებენ იმასაც, რომ ხშირად რეგულაციებს საქართველოს მოქალაქეები არ ღვევენ, მაგალითად კი ჩატარებულ აქციებს, პოლიტიკურ შეკრებებს და სხვა ღონისძიებებს ასახელებენ. მათი თქმით, თუკი ადგილობრივების საკითხს მეტი პასუხისმგებლობით არ მოეკიდებიან, ეპიდვითარება კიდევ უფრო დამძიმდება, რის შედეგადაც შესაძლოა საქართველომ ტურისტული მიზიდულობა დაკარგოს. Ვერ გეტყვით რამდენად მართებული იქნება საკითხის მხოლოდ ცალსახად განხილვა და მხოლოდ ტურისტების კენტითის გაშვერა, რა თქმა უნდა ეს პასუხისმგებლობა ბევრ სხვასაც გვაკისრია და მათ შორის ჩვენც ადამიანებს და მხდურებს. აჭარის ტურიზმის დეპარტამენტში არ უარყოფენ, რომ ინფიცირების შემთხვევები ტურისტების მატებასთან ერთად გაიზარდა, თუმცა აქვე აღნიშნავენ, რომ ქვეყანა გასულ წელთან შედარებით სეზონს უფრო მობილიზებული შეხვდა. თინაზოიძის თქმით, მონაცემები 2019 წლის ნიშნულს უტოლდება. დეპარტამენტის ხელმძღვანელი ამბობს, რომ ქვეყნის წითელ ზონაში შეყვანა სექტორს მძიმე გამოწვევების წინაშე დააყენებს. იგი მოქალაქეებს რეგულაციების დაცვისა და ვაქცინაციისკენ მოუწოდებს. Epidemiis done gvaqs sakhifato amashi gulisqoba is rom gaizarda infitsirebulta raodenoba chvens regionshi ratkmaunda khmnis imis riskebs rom bevri bevrma kveqanam gadakhedos konkretula tavisi mokhalakheebisatvis aris tu ara usaptkhod magalitsat sakartveloshi mogzauroba ratkmaunda es aris didi pasukhisqebloba riskebi romelsets tsels rogorts sektorma aseve sakhmtsipom tanabrad unda gaiziaros amitomats umnishnelovanesia kidevertkhla ugnishnot vaktsinatsiis roli agnishnul protsesshi.
ტურიზმის კუთხით არსებული წინსვლის მიუხედავად, ქვეყანამ ჯერ კიდევ ვერ მოახერხა პანდემიის ფონზე ეკონომიკური ბალანსის შენარჩუნება. Რამდენიმე ევროპული ქვეყნის შემდეგ საქართველო წითელი ქვეყნების სიაში ისრაელმა შეიყვანა საელჩოს მიერ. Გავრცელებული ინფორმაციით ისრაელი ვიზიტორებისთვის საქართველოში გამგზავრება ნებადართული აღარ იქნება.